მოხსენებით მისული პრეზიდენტი და დემარში წამოსული ნამდვილად არა ეს პირველად იყო. საქართველოს პრეზიდენტი პატივს ცემს სახელმწიფო ინსტიტუციას და სწორედ მაგ შენობაში საქართველოს პრეზიდენტს არაერთ სახელმწიფო ინსტიტუტი დაუცავს, აი იმ პარლამენტარების ხიდან, რომლებიც ამ სახელმწიფო ინსტიტუტს დაנגრევას უპირებენ, გუში რომ ანდიცხდნენ დარბაში და დღეს რაღაც სატელევიზიო რაღაცებზე საუბრობენ გაულკოვილ შემოთავაზებებზე. პრეზიდენტი ბოლომდე ესწრება ხოლმე ყოველთვის, ასე ვთქვათ, მის საპარლამენტო გამოსვლას ბოლომდე უსმენს, ყოველას ყოველთვის ყოველ წელს, მაგრამ გუში პრაქტიკულად ეხა რაც ითქვა რომ დებატები უნდა ყოფილიყო, ის დებატები არ იყო. დაარჩენ პრეზიდენტმა გააკეთა მოხსენება და დატოვა შემდგომ. გამოვიდა ეს, მაგრამ უმრავლესობამ კიდევ ერთხელ მოითქვა, როგორც წინა საარჩევნოდ ითქვება, ეხლა ესე იგი მიმდინარე პერიოდშიც აქტიურად ითქვება ხოლმე, ასე ვთქვათ. ერთ რამეს ითქვის, მეორეს აკეთებს. როგორც ბევრ რამეს გვირდებოდნენ, ერთი რამე თქოს, სხვა რამეს აკეთებენ, ისე ესე იყო. დაგვირდნენ დებატები, არ იყო დებატები, მაგრამ მათთვის ეს აბსოლუტურად ჩვეულებრივი რამ არის. მე ძალიან არ გამკურვებია მათი ტყუილი, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ისინი იტყუებიან და ასე რომ ეს იყო მორიგი სერია ამ ნაწილის. თუმცა რა სიტყვით ოპოზიციის შეფასებებზე, მაგალითად ევროპული საქართველოს წევრები, ნაციონალური მოძრაობის წევრები ამბობდნენ, რომ მარგველაშვილის მოხსენებაში, რომელმაც თავის შესავალში თქვა, რომ ის ხუთწლიან ანგარიშს